უკვე რამდენი ხანია ჩემი არავინ არ მინახია. მამაჩემს 8 წელია ძმა არ ვნახია. ეგ ყავს ცხინვალში. მე კიდევ ბიცველა დამეღუპა. ცხინვალში ვერ წავედით ვერაფერი. აი ეგრეთი ცუდი ამბები არის. ერთხელ რა გაცინოთ? აი იქა პოსტზე იქითა ოსებმა ესროლეს წეროსა და აქ ჩამოვარდა ერგნეთში და ერგნელებმა იქეიფეს. ქუჩები იყო, სკოლა, საბავშვო ბაღი ჩემს სახლის წინ იდგა იქ. და სკოლაც ახლო იყო ჩვენ სახლთან. ბაღი იქ იყო, გასასეირნებელი ბაღი, ლამაზი ბაღი იყო. სულ სიმწვანე იყო, მეტი არაფერი და ტბა იყო. ხან დაშრებოდა, მერე ჩაჭაობდებოდა, ბაყაყები იყვნენ. და ეგეთი ისინი იყვნენ. იქ კიდევ ოსებს რაღაცა ისინი რო აქვთ ხოლმე ისინი მუსიკები ჩართული რაღაცები, აქ მოდის ხმები. და ერთხელ ბუშტები გამოუშვეს ძალიან ბევრი და ერგნეთში ესე გადმოიარეს, ესეთი ლამაზი იყო ბუშტებმა. ეხლა ჩემი ხმა ისმის მაგას. და მერე ამოჭრით ხო?